ბატონებო და ქალბატონებო, დადგან ნანატრი ორ შაბათი და როგორც დავა ანონსეთ, დღეონდელ დღეს ჩვენთან ერთად ფანტასტიკური ადამიანი, ჩემი ძველი ძველი მეგობარი, არაჩვეულებრივი არტისტი, სხვადასხვაშორის მინდა გითხრათ, რომელთან ერთადაც ჩვენ ფაქტიურად მთელი სტუდენტობიდან მოყოლებული ერთად მოვდივართ, კაცი, რომელიც ყოველთვის ძმაკაცურად, მეგობრულად და ჰაი კლასის პროფესიონალიზმით გამოირჩევა, ჩემი ჯაბა მესტვირიშვილია ჩვენთან სტუმრად. როგორ ახარ ჩემო ჯაბუკა? კარგა, ჩემო ლაშა, თავად როგორ ხარ? არა გვიშავს, აი ნელ-ნელა ჩვენს პოზიტივით და პოზიტივით. მართალია ცოტა ესე დაძაბულ ვითარებაში ჩვენი სტუდიის გარეთ, მაგრამ აქ მაინც ჩვენ სტუდიაში შენს შენიდან გამომდინარე, აი ესე გულღიათ და გულახდილად მოведით, უფრო თუ მოხვედით ჩვენთან სასაუბროთ. ასე არ არის? კი ბატონო, რა თქმა უნდა, ცოტა დავიბენი სხვა რაღაც ხის მინდა და გამეკეთებინა. არა ხო, არ დღევანდელი სიტუაციის გამო და ღმერთ მაქნას ყველაფერი კარგად იყო. მეც ასე მგონია, რომ ამიტომ უცებ შავფიქრდი მაგაზე და ხო, მთელი საქართველო ფიქრობს ამ თემასთან დაკავშირებით. ჩემო ჯაბა, ჩვენი გადაცემა მოიცავს სამ ძირითად ასპექტს, საიდან დაიწყო არტისტმა თავის მოღვაწეობა, როგორ აგრძელებს და რა თქმა უნდა როგორ იქნება მომავალში მისი კარიერული წინსვლა. მე ვიცი, რომ ძალიან დიდი გასტროლებიდან ჩამოხვედი ბაქოდან არაჩვეულებრივ ხალხთან ქონდა ურთიერთობა, მაგრამ სანამ ამ ყველაფერს ვიტყოდით, მანამდე მე მინდა შენთან აი ესეთ შეკითხვით დავიწყოთ. მე კი მახსოვს, როგორ და რანაირად დაიწყო ჯაბა მესტვირიშვილმა სიმღერა, საიდან აიდგა ფეხი, მაგრამ შენ მაინც გვიამბე. პირველი ნაბიჯები? სულ პირველი ნაბიჯები USM მივიჩნდა ჩემსმენებს. სულ პირველი ნაბიჯები იყო, მე მოგეხსენება ვარ სოფელ ნორიოდან. აჰა. USM მივიჩენს რაიონს კლიანად. და იქ იყო, რომელი იქ იყო ჩემი პედაგოგი, ივერიის სოლისტი იყო ამირან ბოჯორიშვილი. სულ პირველად დავდიოდი მასთან. შემდეგ უკვე გადავედი ლახტში რობერტ ბარძიმაშვილთან და მასალიდან ნანა დაუშვი. ნანიკო, საოცარი ქალი, არაჩვეულებრივი. ძალიან, ძალიან. შემდეგ უკვე საესტრადო სასწავლებელში ჩავაბარე, ჩემი საყვარელი შურკა ჯანელიძე მასწავლიდა, მუსიკოს დედა. და შემდეგ მოგეხსენება შენ, ვისთან ვიყავი ჩვენი ცხონებული ძალიან მაგარი კაცი. ფანტასტიკური კაცი. კი. თეატრალურ უნივერსიტეტში უკვე და აი ძალიან მაგარი ადამიანი. ფანტასტიკური ადამიანი. მე ვიცი, რომ ვოკალს ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ შენ აი ყმაწვილ კაცობიდან ეუფლები და არაერთი წინსვლა ქონია ამ დარგში. ხო, მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ 2000 წელს გავხდი საქართველოს სახელმწიფო ფილარმონიის სოლისტი. ვა, რა მაგარია. ხო. გელოცავ. ხო, იქიდან მოყოლებული ესეა. კი. და 2001-ში უკვე ესტრადა 2001-ის ლაურეატი გავხდი. მაგრამ ერთი კურიოზი იყო იქაც, სიმღერა უნდა მიმღერა, ლევან კასრაძე იყო ჟიურში და ჯულია მურადელი, ორივენი ჯულია ჩემი მეგობარია და ძალიან დიდ პატივს ვცემ არაჩვეულებრივი ადამიანი. ხო, და ისე მოხდა, რომ უნდა მიმღერა, ვარდები არ არიან და შევცვალე შენ სიმღერა და კასრაძე გამიბრაზდა, რატო შეცვალე სიმღერა, მე ძალიან მიყვარს და ამიტომ გავხდი ლაურეატი. არაუშავს. ყველაზე მთავარი ის არის, რომ მაინც წინსვლა ქონდა ამ დარგში ჩემო ჯაბა. მე ვიცი, რომ შენ არეპოები იმ ამბავს, რომ უმეტესობა ყოველ შემთხვევაში, ну ზოგიერთი ჩვენი შოუ ბიზნესის წარმომადგენელი მაინც პლუს ფონოგრამაზე მღერიან ხოლმე. მაგრამ ჩვენი პროფესიონალიზმიდან გამომდინარე, შენი პროფესიონალიზმიდან გამომდინარე, შეიძლება ითქვას, რომ შენ ყოველთვის ლაივ მომღერლად მოიხსენიები ხოლმე. ძნელია? ძალიან ძნელია. ძალიან ძნელია ყოველდღიურად ცოცხლად რომ იმღერო და არა ერთი სიმღერა, ორი სიმღერა, სამი სიმღერა, ეს 3-ზე და 4-ზე არ არის ლაპარაკი, ძალიან ბევრია. ზოგადად ერთი კონცერტის მასალა ამ ფიანობაში, რაც უნდა შეასრულო ყოველ დღე. ხო, მაგრამ ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ გამოცდილებას უფრო მეც იძენა რა? კი, თავისთავად ხარდი, ახლა გამოცდილება არის. ყოველდღიური პრაქტიკიდან გამომდინარე, ჩვეულებრივად გამოცდილება ადამიანი იმატებს ანუ ამ გამოცდილებას. ეხლა რა მითხარი? აი მე ვიცი, რომ სამუშაოდ, საშრომელად, აი წინსვლისთვის ძალიან დიდი შესაძლებლობებია ჩვენი ქვეყნის გარეთ, საიდანაც შენ ჩამოხვედი ეხლა. ამ თემაზე მინდა ვისაუბროთ. ხო, მე ვიყავ ბაქოში.
ქართულ რესტორანში, რესტორანი ახალი თბილისი, ძალიან მაგარი ხალხი, ძალიან აი საყვარელი ადამიანები. მოვიკითხავ აქედან ჩემ კახის, ჩემ ლაშას, ჩემ გიას, სულ ყველას აბსოლუტურად ივესალმები და მათთან ერთად ძალიან კარგი პერიოდი გავატარე, ასე. პროდუქტიული პერიოდი ქონდა. ძალიან, ძალიან, კი. ნამდვილად, იმიტომ რომ ძალიან კარგი ხალხი იყო და მოგეხსენებათ, ხალხი როცა ნორმალურია და სიტუაცია როცა ნორმალურია, იქ ყოველთვის კარგად არის ადამიანი, მით უმეტეს მუსიკოს, რასაც აკეთებს. რა თქმა უნდა. თუ იყო რაღაც ახალ-ახალი იდეები, რომელიც საზღვარგარეთ, ან ჩვენი ქვეყნის გარეთ მყოფი ადამიანებისთვის, ემიგრანტებისთვის საინტერესო იქნებოდა, აი ახალ-ახალი პროექტების დაწყების წინა ეტაპი თუ იყო იდეის დონეზე მაინც? Ну, ჯერჯერობით არაფერი, უბრალოდ ახლა მე მივიყევი უკვე ახალ-ახალი სიმღერებით, ვაკეთებ რაღაცებს, ძალიან მინდა ჩემს ემიგრანტებს ჩავიდე, თუ იქნება იქ შემოთავაზება რაიმე, რომ ჩავიდე, რაიმე კონცერტი გავაკეთო, თუნდაც მარტო არა, რამდენიმე მომღერალიან რაღაც ხოხდები ჩემი ემიგრანტებისთვის. ხომ, ეს სხვადასხვა ძალიან მტკივნეული თემაა, იმიტომ რომ ჩვენი ემიგრაციაში მყოფი ხალხი ძირითადად სულდგმულობენ აი ჩვენი იქ ჩასვლით, ჩვენი მათთან ერთად ყოფნით და მე ვიცი რომ ეს ხალხი ეხლაც გვისმენენ, მოვიკითხოთ ჩვენი ემიგრანტები. მოვიკითხავ ყველას. დიდი პატივისცემით, დიდი სიყვარულით. მოვიკითხავ ჩვენს ემიგრანტებს. და ღმერთმა მოგცეთ ყველას გაძლება, ჯანმრთელობა და კონდეს ისეთი წელი, ისეთი ბედნიერი წლები, რომ ძალიან მალე დაბრუნებოდით თქვენს ქვეყანაში და არც ერთი ემიგრანტი არ ყოლოდეს საქართველოს. ამინ ჩემო ჯაბა. აი ამ სამი თვის განმავლობაში, რაც ჩვენ, ну, ფაქტურად ჩვენ იყავი ჩვენი ქვეყნის გარეთ, თუ იყო ხოლმე რაღაცა ისეთ შემოთავაზება, აი სხვა დაწესებულებაში გადასვლის, აი თუ იყო ისეთ შემოთავაზება, რომ უფრო ან კლიპის მხრივ შენი სიმღერების რაღაცა ამდაგვარი პატარა მარცვალი მაინც თუ იყო იმის ჩასაჭიდებელი, რომ აქეთ აღარ წამოსულიყავე. არა, იქ სიმართლე რომ გითხრა, ასეთი რაღაც ნამდვილად არ ყოფილა, იმიტომ რომ უბრალოდ გავაგრძელე მე დავიწყე ტექსტების წერა, მუსიკის წერა და ჩამოვედი და განვახორციელე უკვე საქართველოში. ანუ შენ მუსიკა წელ. კი. რამაგარია. ძალიან კარგი. სხვადასხვაის შენს ერთ-ერთ პროდუქტიულ ნამუშევარსაც ჩვენი გადაცემის ბოლოსკენ ვიხილავთ, ну, რა თქმა უნდა, პრემიერის სახით. და თუ აი თქვა სიტყვაზე, თუ ჩაავლე რაიმე ისეთ მელოდიას იქ ყოფნის დროს, რომელიც აი ფაქტურად შეიძლება ითქვას შენ შემოქმედებაში, აი ესეთ ნათელ წერტილად შეიძლება რომ წარმოაჩინოს ადამიანმა. კი, რა თქმა უნდა, როგორ შეიძლება საზღვარგარეთ რო მე მგონი საზღვარგარეთ მეკითხები, ხო? კი, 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 კი. Ну, როდესაც იქ რაღაცა პროდუქტს ხნი, რაღაცას აკეთებ, თუ მოეწონა ადამიანს, ამაში თავისთავად ხადია, ინტერესს გამოიწვევს და გააკეთებს ყველაფერს, რო გამღეროს, კლიპი გადაგიღოს, ან ნებისმიერი რამე. ა იყო რაიმე აი ეხლაც არის შემოთავაზება რომ ისევ დაბრუნდე იქ და აი ძველ აი შრომას რომელსაც აი ჩვენი ქვეყნის გარეჯ რომ აქვია ისევ ჩაუდგე იმ ფერხულში. არის ძალიან ბევრი გან არის სიმართლე რომ გითხრათ, ძალიან ბევრი მომითხრა, მაგრამ ცოტა ჩემი ქვეყნის იქ ძალიან გამიზნელ და ძალიან გამიზნელ. ანუ ემიგრაციაში ყოფნა არც თუ ისე იოლია ჩემო ჩემო ჯაბა. გავაგრძელოთ ჩვენი ეთერი და რა თქმა უნდა, ჩემო ჯაბუკა, მე ვერაფრთხილებით ვერ გაგიშვებ შენ მეორე სიმღერის გარეშე. მეორე სიმღერაზე ვიტყვი მაშინ ორ სიტყვას. აბა, გთხო. Так, მივესალმები ჩემს უსაყვარლეს ადამიანებს, მიშა ზაქარეიშვილს, ნოდარ ნიკოლაიშვილს, არაჩვეულებრივ კომპოზიტორს. მე ბატონ ნოდარს ველაპარაკე და უთხარი, რომ მე უთხარი ბატონ ნოდარ დღეს თქვენი სიმღერა უნდა ვიმღერო მეთქი და აი გაუხარდა ძალიან. ძალიან მაგარი კაცია. პაიმანი ვერაზე. კი, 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 კი. და ბარემ მითხარი რა საჩუქარიც მოგვიტანე სიმღერის პრემიერით, რა თქმა უნდა, ვამთავრებთ ჩვენს ეთერს. რასაჩუქარი მოგიტანეთ, კაცო, და სიმღერა მოგიტანეთ ახალი. ახალი სიმღერა, რომელიც ჩაიწერა ზაზასთან ზე სტუდიოში. ზაზა ხუბუკელაშვილთან? არა, ხუბუკელაშვილთან არა, ზაზა გოჩიტაშვილთან. აა, ჩემი ზაზა, საოცარი ზაზა, საოცარი ადამიანი, ძალიან კარგი, კეთილი. კი, კი, კი. სიკეთეს რო აფთოს. ხო და ზაზამ და მე ერთად მოვიფიქრეთ, გავაკეთეთ, ძალიან ნიჭიერი ბიჭია. მაგარი. კი. ასევე როიალი ჩემი მეგობარი შოტიკო
ძალიან კარგი პიანისტია. ასევე სოლო გიტარა დაადო ჩემა უცვლელმა ძმაკაცმა გელა ვარდიძემ. აჰა. რუსთავის კოლორიტმა, ასე ვთქვა. ხო, იმიტომ რომ პასუხს ყველა სიმღერაზე ფაქტიურად მისი დაკრული სოლოებია ჩემთან და იმ დღეს მეუბნება რომ დამიბრუნე, გეხვეწები, პასპორტი დამიბრუნე, რა. გამიში საქართველოში. მესმის მე მისი. ხო. ამ სიმღერის ტექსტი დავწერე მე, მუსიკას დავწერე მე. და მღერი მე და შეფასება უკვე ჩვენია. ინდივიდუა თავისთავადია, როგორი იქნება, როგორი გამოვა. ცოტა სიმართლე გითხრა, ეხა ხმაზე არ ვარ, არც ეხლა და არც მაშინ ჩაწერის პერიოდში, მაგრამ მაინც შევეცადე, რომ აი მაინც გამოსულიყო ცოტა ისეთი, რომ ადამიანს არ ეთქვა, რომ უიდე და ეს რა. მაგა ჩვენ ეთერში არ ამბობენ ხოლმე. არა, ვიცი. გიორგი ისე არ მიიღება სიმღერას, არ არსებობს. ო, გიორგი მაგარი კაცია, გიორგი ჩვენია და ეს. მადლობა, ძალიან კარგი ბიჭია, გიორგი ძალიან კაი კაცია და შენ ხო ჩემი ძმა ხარ. შენ გენაცვალოს ლაშემ. გავის, აი რა გიხ. მადლობა. პირიქით თქვენ. აი ლოლას შესრულებით მადლობა ამისთვის, ჩემო ძმაო. ფანტასტიკური არაჩვეულებრივი სტუმრობისთვის მადლობა, ჩვენთან ყოფნისთვის მადლობა, ჩემო ჯაბუკა. იხარე, იბედნიერე და იდღეგრძელე.